yabancı olmak Bogut anladı. Ձալյան Միխարյանով ես գիտեմ խելوار։ Պետքան ერთად գիտեմ խելوار ամդարբաշի ես արարի։ Պირველი შემთხვევა როცა ამდარბაში ვიკრიბებით და ხვდებით ერთმანეთს, იყო ადრეც. თქვენ იყო ადრეც როლიაც სხვა სიტუაციაში, სხვა ვითარებაში, იყო იმ პირობებში, როდესაც ძალიან გვიჭირდა ყველას და მაშინ ესეთ შეკრებას განსაკუთრებული ფასი ჰქონდა და აი ესე განსაკუთრებულად კარგად და თბილად დავამახსოვრდა გარდაბანი და ეს რაიონი. Нужна новая политическая сила. Очень много маленьких предприятий, да, маленьких фирм, которые работают через всего этого региона, потому что тут живут законопослушные люди, порядочные люди. Была практически несостоявшаяся страна. Зависит от нормального правительства в стране. И мы считаем, что сегодня этого нет. И мы считаем, что мы должны все это исправить. Скоро Багая Пепула, Арц Самушау Адгилеб Шекнила, Вайла Перец Ауида Укан, Леба Мивилет, Чуэн Дрес Тавазов, бизнес с декриминализацией. Это Залия Мишно Лованишен Тавазеба, Эсари Пенсия Биз Да Ормус Да Ати Ларит. ეგრეჟი მე კარგად ვიცარაში ტრინარი არ ვიდა ეკლას პროვოკაციები მაგრამ ყველა აზერბაიჯანელი თქვენი გვერდზე არის ყველა ქართველი თქვენი გვერდზე არის და ტექსტები თქვენი იქნება გადაგებული მაგრამ თქვენ გავაზრუნეთ დამთე შობა ხალხს დილოცა хочу всем поздравить дорогие друзья с наступающим новым годом в первую очередь я отмечу самое главное все самые сложные дни которые у нас были Можно сказать, мы и претерпели с большими трудностями, с большими сложностями, но мы смогли выдержать до сегодняшнего дня. Мухарули вам, да, вам абсолютно в Персии наши выход, рейс, да, Белопарак, вот кто это, Царвагино, кандидаты, члены кандидаты, да, эти я нам говорю, что раз ваше нет, член, другой кто-то ваше нет, член. Да, а мы с прецедентом, член Шегулея, и хлам, тут же шелкнат, да, გამგებელი იყოს ისეთი, რომელიც ჩვენ პრინციპებს გაატარებს. აი ხლა ჩემი ძმები არიან რა. მე და ასე სუმერმანო გავიარეთ ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი. ჩვენ გავიარეთ პერიოდი და ხალხი დაიქცა, გადავიდა სხვა. მაგრამ ჩვენ ერთად ავარდა და ერთად ვიბრძვით. იცის ყველა ის პრობლემა, რომელიც აწუხებს ამ რეგიონს. და როდესაც ჩვენ ხშირად გვეუბნებიან, რომ მოიცადეთ 2016 წამდე და მე დავაკეთოთ რაღაც, არ შემედის მერე, არა. ჩვენ ვართ პასუხისმგებლობიანი ოპოზიციური ძალა, ანუ ადამიანები, რომელმაც იცის ყველაფერი აქ რასში. რომელსაც ესმის ყველა თქვენგანის პრობლემები. რომელმაც იცის, რომ შეუძლებელია განვითარება ისე, რომ თუ დღეს არ დაეხმარე ყველაზე გაჭირებულ ფენას. ჩვენ ერთი I started to share.